Donald Trump mam სოფლიოს ნარკოტიკებთან ბრძოლაში გაერთიანებისკენ მოუწოდა. Ამის შესახებ ამერიკის პრეზიდენტმა გაეროს გენერალური ასამბლეის სესიის ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. Ეს პრობლემა მსოფლიოს ყველა ერს ეხება. Ნარკოტიკები ამერიკის შეერთებულ შტატებში და მთელს მსოფლიოში უამრავ სიცოცხლეს ღუპავს. Დღეს პირობას ვდებთ, რომ ამ საფრთხეს ერთაჩევე ბრძოლებით განაცხადა ტრამპმა. Ამასთან გაეროს 129 წევრმა ხელი მოაწერა ვაშინგტონის მიერ მომზადებულ ერთგვერდიან დოკუმენტს, რომელიც ნარკოტიკებთან ბრძოლის სამოქმედო გეგმის ეროვნული სტრატეგიის შემუშავებას და ამ საკითხში საერთაშორისო თანამშრომლობის გაძლიერებას ითვალისწინებს. გაეროს გენერალური ასამბლეის სესია ნიუ-იორკში 27 სექტემბერს დასრულდება.